მოგესალმებით, დღეს ხუთ შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში ისევ ვაგრძელებთ გადაცემას. კექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. Ახლა გეტყვით იმას, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ ისევ ხუთ შაბათ საღამო სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ზე. დღეს კი ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ მენინგიტზე, ერთ-ერთ მძიმე ინფექციურ დაავადებაზე და სწორედ მენინგიტის შესახებ გეტყვით რჩევებს და ამ რჩევებს, რა თქმა უნდა, მოგვცემს ჯანმრთელობის სახლის ექიმი ინფექციონისტი ქალბატონი ანაიდა ლოკიანი, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს დააინტერესებს, მით უმეტეს, რომ ასე ვთქვათ, სეზონიც ისეთია, აცივდა უკვე და ინფექციების საშიშროება უფრო გაზრდილია. თავდაპირველად დავიწყოთ პირველი კითხვა, ქალბატონო ანაიდა, რა არის მენინგიტი? მენინგიტი სიტყვა ნიშნავს თავის ტვინის გარსის ანთებას. ეს შეიძლება სხვადასხვა მიზეზით იყოს გამოწვეული. აქედან გამომდინარე, ალბათ შემდგომში ჩვენ უფრო ფართოდ შედარებით აუხსნათ მოსახლეობას, როგორი მენინგიტი არსებობს, რაშია მისი საშიშროება, როგორ უნდა მოიქცეთ თავიდან აცილების მიზნით, თუნდაც დროულად გამოყენებისთვის. ეს პრევენცია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება მის გავრცელებას, რა ფორმებით ვრცელდება და ზოგადად როგორ ვრცელდება მენინგიტი? მენინგიტები არის სხვადასხვა ეთიოლოგიის, არის თქვათ ბაქტერიოლოგიური, ვირუსული, არის პირველადები, მეორადები. აი, რასაც ეხება პირველად მენინგიტებს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ ჩვენ საუბარში ზუსტად მაგაზე იქნება საუბარი, მენინგოკოკურ მენინგიტზე, რომელიც ვრცელდება ჰაერწვეთოვანი გზით. მისი გამომწვევი არის მენინგოკოკი, საკმაოდ ფართოდ გავრცელებული და საშიშროება იმაშია, რომ აი ზოგ მოსახლეობის რაღაც ნაწილი არის მაგ მენინგოკოკის მატარებელი, ანუ აბსოლუტურად ჯანსაღია, ჯანმრთელია, არაფერი სიმპტომები არ აქვს დაავადების, მაგრამ თვითონ ეპიდემიური თვალსაზრისით არის საშიში, თქვათ, თუ ბაღებში, ბაღებში, შემოდგომა გაზაფხულზე ჩვენ ვისაუბრეთ, საშიში მომენტია, იმიტომ რომ უკვე ნაკლებად ნიავდება ოთახი და ასე შემდეგ, უფრო მეტი შანსია, როგორც ჰაერწვეთოვანი გზით გადამდები ინფექცია, რა თქმა უნდა, მაგრობს უფრო სეზონურობაც ახასიათებს და ამ პერიოდში ყველაზე მეტია, ახასიათებს სეზონობა, ახასიათებს, რა თქმა უნდა, შემოდგომა გაზაფხულის პერიოდი უფრო არის საშიში. აი, აქ საუბარია ეპიდემიურულ მენინგოკოკურ მენინგიტზე. რასაც ეხება მეორადი მენინგიტებზე, რომელიც გამოწვეულია სხვა, ვთქვათ, ან დაავადების, სხვა დაავადებების გართულებად შეიძლება ჩავთვალოთ, რა თქმა უნდა, იქ უკვე სეზონობაზე ნაკლებია საუბარი. დიახ, ჩვენ უფრო რომელიც ყველაზე გავრცელებულია, ძირითადად მენინგიტზე ვისაუბროთ, თუმცა თქვენ ახსენეთ დაავადებებით, სხვადასხვა დაავადებებიდან ვრცელდება მენინგიტიო, რომელია ეს დაავადებები, რამდენი ვრცელდება? რთულდება, დიახ, რთულდება. ეგ შეიძლება ტუბერკულოზური იყოს, შეიძლება თუნდაც ოდონტოგენური, ანუ კბილისგან იყოს, შეიძლება პარანაზალური სინუსებიდან ათასნაირ. ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ნებისმიერი, თქვათ, ავადმყოფობა ბაქტერიოლოგიური შეიძლება გართულდეს ჰემატოგენური გზით, გადავიდეს, თქვათ, ამ ლიფოგენური გზით და გართულდეს მენინგიტით. არ არის ეგ გამორიცხული, ნუ ეგ უფრო იშვიათია, ვიდრე, თქვათ, ჩვენი ეპიდემიოლოგიური მენინგოკოკური მენინგიტზე. დიახ, და სწორედ ამაზე უნდა გკითხოთ, თქვენ თქვით, რომ ეს რაღაცა სწრაფად ვითარდება და უცებ ხდება, შეიძლება ითქვას, რომ წინასწარი ასე ვთქვათ სიმპტომები არ აქვს, ზოგადი სიმპტომები როგორია, რას უნდა მივაქციოთ ყველაზე მეტად, რომელ სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და როგორ უნდა განვასხვაოთ მაგალითად ჩვეულებრივი ვირუსი, თუნდაც მაღალი ტემპერატურა, თუნდაც ასე ვთქვათ ყელის ტკივილი და ასე შემდეგ, უკვე მენინგიტის სიმპტომები? ბატონო,
საერთოდ იმ შემთხვევაში, როცა ბევრია შედარებით, აი იგივე სეზონობაა, ესა აერთწვეთოვანი გზით გადამდები, თქვათ იგივე მწვავე ზემოსათვისუნთქი გზების მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექცია, ხო? იგივე ტემპერატურა, იგივე თქვათ კუნთების ტკივილი, ყელის ტკივილი, სურდო და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ამ ვითარებაში უფრო მკაფიოდ არის გამოხატული თავის ტკივილი, უფრო მაღალია, თქვათ, ვიდრე ჩვეულებრივში სხეულის ტემპერატურა 39-40-მდე, შემცირნებები, ზოგადად ინტოქსიკაცია უფრო მკვეთრად გამოხატული, და უნდა მივაქციოთ ყურადღება კეფის და კისრის კუნთების რიგიდობაზე. ანუ ბავშვებში ახლა შეიძლება ბავშვმა ვერ გითხრას, როგორ ტკივა თავი და მოზრდილი ადამიანი მაგას კი ეტყვის, მაგრამ ბავშვებში თუ ტირი ლიარი, ხვაური, აი მონოტონური, მიტომეთ ხანდახან ძილშიც კი ტირის ბავშვი აუცილებელი ნიშანია, უნდა მიაქციონ პრობლემა ყურადღება რა. თქვენ ახსენეთ თავის ტკივილი, ერთ-ერთი სიმპტომი არის მენინგიტის თავის ტკივილი, თუმცა ეს მაღალი ტემპერატურის და გაციების შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ თავის ტკივილი თუ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის შემთხვევა, როდესაც მხოლოდ თავის ტკივათ და ამბობენ, რომ შესაძლოა რაღაცა მენინგიტი ჰქონდეთ. არა, მენინგიტზე მხოლოდ და მხოლოდ თავის ტკივილზე არ არის საუბარი, აქ ბუნებრივია ღებინება. ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომია, ზოგადი ინტოქსიკაციის სიმპტომი, ну, საერთო მდგომარეობა მეტად უფრო მძიმეა, ვიდრე თქვათ მარტივი თავის ტკივილის დროს, იმიტომ რომ გამოხატულია მთელი კომპლექსი სიმპტომების. რაც შეეხება პრევენციის გზებს, რა რჩევებს მისცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, მითუმეტეს სეზონურობა ახასიათებს, მითუმეტეს სწორედ ეს ის პერიოდია, რა დროსაც შეიძლება ძალიან მარტივად გავრცელდეს ეს დაავადება, თქვენ რჩევა რა იქნება, როგორ უნდა მოიქცნენ სახლის პირობებში, ან თუნდაც გაციების დროსაც, რას ურჩევთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? Ну, რადგან აღნიშნეთ, რომ ეს არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, აქედან გამომდინარე ჩვენ პირველ რიგში აი იმ შემთხვევაში ბაღებზე და სკოლებზეა საუბარი, სადაც უფრო მეტია ხალხი და მან უნდა მეტია შესაძლებლობა ინფექციის გადაცემის. ხშირი განიავება, სველი წესით დალაგება, მე ისა ორგანიზმზე უკვე გადავიდეთ გაკაჟება, და რაც მთავარია, დროზე გამოვლინება, აი პირველი შემთხვევების დროზე იზოლაცია და დროულად დაწყებული მკურნალობა, მაგას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დიახ, თქვენ ბაღები ახსენეთ არაერთხელ, რომ ან ბავშვებში არის ყველაზე ასე თქვა დიდი რისკი, გარდა ბავშვებისა კიდევ ვინ არიან მაღალი რისკის ქვეშ? ყველა კონტინგენტი, ვინც უფრო აი ერთად ბევრნი არიან, რასაც ქვია დახურულ სივრცეში, ხო? ეგ შეიძლება იყოს საშიშროება, აგრევე მოხუცთა თავშესაფარები, ანუ აი ეს კონტინგენტი, სადაც დაბალია იმუნიტეტი, უფრო ბევრი ხალხ მრავლობა არის და ნაკლებია, თქვათ, სანიტარული ჰიგიენის ნორმების დაცვა, ანუ იგივე განიავება, დალაგება და თუნდაც დეზინფექცია დროული, როცა უკვე თქვათ გამოვლინდა თუნდაც ერთი შემთხვევა. დიახ. რამდენად აქვს ასე თქვათ რამდენად ყურადღება მისაქცევია ამ დროს, გარდა გარემო პირობების ასე თქვათ, როგორც თქვენ ახსენეთ, გაუმჯობესების და მაგრჩევის გათვალისწინებასთან ერთად საკვების მიღება როგორ უნდა იკვებონ ამ პერიოდში? რა აქვს თუ არა ზოგადად როლი საკვებს ამ შემთხვევაში? Ну, საკვებს ახლა კონკრეტული მნიშვნელობა ნაკლები აქვს, მაგრამ ზოგადად ახლა სწორი კვება და ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმუნიტეტის გაცვლა, რა თქმა უნდა ერთმანეთთან კავშირშია. დიახ. და უკვე მენინგიტით დაავადებულ ადამიანზე რო ვისაუბროთ, როგორ ხდება ზოგადად დიაგნოსტირება და შემდეგ უკვე მკურნალობის გზები როგორია? აი უნდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა დროულად დაწყებული მკურნალობა. ამიტომ აი ყველამ უნდა მივაქციოთ ყურადღება იმ შემთხვევაში, თუ მკვეთრად არის გამოხატული თავის ტკივილი, არის ღებინება, არის კუნთების რიგიდობა, როგორც ახსენით, ტემპერატურის, სხეულის ტემპერატურის მომატება და ზოგი ინტოქსიკაციის, დროულად უნდა მომართოთ ექიმს, იმიტომ რომ ექიმისთვის, თქვათ, არსებობს მენინგიტის სიმპტომატიკა, ჩვეულებრივია, ну არ არის არც ისე მარტივია, მაგრამ არც ისე ძნელია. უფრო ნაკლებია, ვარაუდი, რომ თქვა.
შეიძლება ეს კიდე აღმოგვაჩნდეს, მაგრამ ამ პერიოდში მით უმეტეს გართულებული და ტემპერატურა არის კიდე საინტერესო, ანუ ჩვეულებრივი ტემპერატურა, რაც დავუშვათ ჩვეულებრივი გაციების დროს, თუ განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა არის. შედარებით მაღალიც არის, შეიძლება იგივე იყოს, მაგრამ აი ეს მენინგიტისთვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა არის საკმაოდ გამოხატული. ექიმისთვის აი ყურადღებით გასინჯვის დროს პრინციპში არ არის ძნელი აი სიმპტომო კომპლექსის. რა შეეხება დიაგნოსტიკას და ზოგადად მკურნალობას, თქვენ რა ინფორმაციაც გაქვთ არამარტო სამცხე-ჯავახეთის, არამარტო საქართველოს მაგალითზე, რამდენად მარტივად შესაძლებელია დღეს საქართველოში ამ დაავადების ასე ვთქვათ დამარცხება? დღესდღეობით შესაძლებელია მაგ დაავადების დამარცხება, მთავარია დროულად დაწყებული მკურნალობა, ანტიბაქტერიალური, დეზინტოქსიკაციური შარდენის საშუალებებით. ანუ არის საკმაოდ კარგი შედეგები, მაგრამ არის სამწუხაროდ სიკვდილიანობაც, მაგრამ ისევ გეუბნებით დროზე, რაც მთავარია დროულად დაწყება და დროზე ექიმისთვის მიმართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ დაავადებისთვის. დიახ. და რაც შეეხება უკვე მენინგიტით განკურნებული ადამიანს, თუ შეიძლება არის შესაძლებლობა, რომ რაღაცა ასე ვთქვათ დეფექტი დარჩეს ან სხვა ორგანოებზე იმოქმედოს ამ დაავადებამ და ასე ვთქვათ ამ მხრივ ორგანიზმის პრობლემები შეექმნეს უკვე მკურნალობის დასრულების შემდეგ. დიახ. მენინგიტი არის გარსების ანთება. თუ გავრცელდა ეს ანთება, თქვა არის მენინგოენცეფალიტი, მაგ შემთხვევაში უფრო მეტია შანსი, რომ თქვა რაღაცა გართულებები იყოს უფრო ასე თქვა სერიოზული და ისიც დამავიწყდა კრუნჩხვებიც დამახასიათებელია, მაგაზეც უნდა მივაქციოთ აუცილებლად ყურადღება. და მენინგიტის დროზე დაწყებული მკურნალობის შემთხვევაში ნაკლებია გართულებები. აი რა გართულებები შეიძლება, რომელი ორგანოები შეიძლება გახდეს სამიზნე და რა გართულებები მოყვეს პრობლემებს? სმენის დაქვეითება, ხედველობის დაქვეითება, ქრონიკული თავის ტკივილები და ასე შემდეგ. ძალიან კარგი, ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება, ქალბატონ ვანაი, და ძალიან მოკლედ რომ გითხრათ ბოლოს უკვე მთავარი რჩევები, რაც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ თუნდაც პრევენციის მიზნით და თუნდაც იმისათვის, რომ მივცეთ რჩევები ამ მენინგიტით დაავადებულ ადამიანებს. დავასრულოთ. ჩვენ უნდა დავიმახსოვროთ ძირითადი სიმპტომო კომპლექსი: მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი, კისრის კუნთის რიგიდობა, კრუნჩხვები, თქვა ღებინება. ამ შემთხვევაში რაც შეიძლება მალე მიიყვანეთ პაციენტი ექიმთან. პრევენციის მიზნით კიდევ რა თავარი ასე ვთქვათ რჩევები? პრევენცია ეგ არის ისევ აერთწვეთოვანი გზით გადამდები ინფექციის პრევენცია. ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ვაქცინაციაზე, გეგმიურ ვაქცინაციაზე ჯერ არ არის საუბარი, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ იქნება. აქედან გამომდინარე იგივე თავის დაცვა, პირადი ჰიგიენის პირველში პირადი ჰიგიენა და შემდეგ უკვე გაციების შემთხვევაში და სათანადო ყურადღების მიქცევა. დიდი მადლობა ქალბატონ ვანაი და იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელმა ძალიან საინტერესო რჩევები მიიღო თქვენგან და მით უმეტეს ამ დროს თავს დავიცავთ მენინგიტისგან და მსგავსი ინფექციური დაავადებებისგან. მე წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ მენინგიტზე საუბრობდით, მის გამომწვევებზე და ასევე მკურნალობის მეთოდებზე გესაუბრებოდით და რჩევებიც მოგეცით, როგორ უნდა მოახდინოთ პრევენციის მიზნით თავის დაცვა მენინგიტისგან. ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით, მომავალ ხუთშაბათს ერთმანეთს ახალი თემით და სტუმრით. ნახვამდის.